დღეს ახალი სტილით 17 თებერვალს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს. ყოველთა ღირსთა მამათა და დედათა ღვაწლით გაბრწყინებულთა, ღირს ევაგრეს, შიომღვიმელის თანამოღვაწეს, ღირს ისიდორე პელუსიელს, წმინდა მოწამე იადორს, წმინდა მღვდელმოწამე აბრაამს, ღირს ნიკოლოზ აღმსარებელს. მეექვსე საუკუნეში საქართველოში შემოვიდა 13 ასურელი მამა. მათ ბერმონაზნულ მოღვაწეობას ჩაუყარეს საფუძველი. ერთ-ერთმა შიომღვიმელმა სარკინეთის მთას მიაშურა და იქ დამკვიდრდა. ერთხელ იმ მთებში სანადიროდ წავიდა მეფის სპასპეტი ევაგრე, რომელიც ყრმობიდანვე ღვთისმოშიშებითა და გრძალვით აღზარდეს მშობლებმა. იმ დროს ქართლის მეფე გახლდათ ფარსმან მეექვსე. მას გამორჩეულად უყვარდა თავისი ერთგული სპასპეტი. ევაგრე გახლდათ მთავარი ციხე დიდისა. ეს ციხესიმაგრე აღმოსავლეთ საქართველოში მდინარე მტკვრის მარჯვენა მხარეს სოფელ ძეგვთან მდებარეობს. ნადირობისას ევაგრეს მხლებლები დაიფანტნენ. მთავარი კი მტრედის მსგავს უცხოფრინველს გახვა, რომელმაც მიიყვანა გამოქვაბულში დაყუდებულ შიომღვიმელთან. გაოცებული ევაგრე აღიფსო საღვთო შურით და წმინდა ბერთან დარჩენა გადაწყვიტა. ღირსმა მამამ კი უთხრა მას, რომ ფუფუნებაში აღზრდილს გაუჭირდებოდა ეტვირთა მონაზნური ღვაწლი. მაგრამ მეფის პასპეტს უკვე მტკიცედ ჰქონდა გადაწყვეტილი მონასტრული ცხოვრება. მაშინ ღირსმა შიომ ევაგრეს ურჩია მთელი ქონება დაერიგებინა. დაემორჩილა სპასპეტი ბერს და ციხედიდში დაბრუნდა. მან მდინარის გადალახვა შიოს გატანებული კვერთხით შესძლო. შეახო წყალს კვერთხი და როგორც ხმელეთზე ისე გადავიდა. ევაგრემ საკუთარი სახსრებით უყიდა მონასტერს მამულები, სოფელის ხალტბა მიმდებარე გოროვანით. შემდეგ ქონება გლახაკებს დაურიგა, გამოემშვიდობა სახლეულს და კვლავ სარკინეთის მთებს მიაშურა. წმინდა შიოსგან მან იცოდა, რომ უკან დაბრუნებულს თუ კვერთხის შეხებისას მდინარე არ გაატარებდა, ღვთისნება არ იყო მისი ბერული ცხოვრება. მაგრამ სასწაული კვლავ განმეორდა, უფლის განგებულებით წყალი კვერთხს დაემორჩილა და გაატარა მოშურნე მთავარი. ფარსმან მეფემ გაიგორა თავისი საყვარელი სპასპეტის ბერად აღკვეცის ამბავი, განაწყენდა და სცადა დაებრუნებინა იგი უკან, რაზეც ევაგრესაგან უარი მიიღო. ზნეკეთილმა მეფემ, როცა შიომღვიმელის გაცისკროვნებული სახე იხილა, სამეფო გვირგვინი მოიხადა და მუხლი მოიყარა მის წინაშე. ფარსმანმა შესაწირიც გაიღო მონასტრისათვის. ხწოვანმა შიომღვიმელმა თავისი ამქვეყნიური ცხოვრების მიმწუხრზე მონასტრის წინამძღვრად დაადგინა მდაბალი და სიმშვიდით გამორჩეული ევაგრე, რომელსაც ეძნელებოდა ძმათა წინამძღვრობა, თუმცა მორჩილებით მიიღო მოძღვრის კურთხევა და აღსასრულამდე ბრძნულად განაგებდა მონასტერს. წმინდა ევაგრე შიომღვიმელთან ერთად გამოსახულია შიომღვიმის მონასტრის იოანე ნათლისმცემლის ეკლესიის ქვის კანკელის რელიეფზე. ევაგრეს შესახებ ცნობები დაცულია ბასილი კათალიკოსის მიერ შიოს სასწაულთა შესახებ შედგენილ 12 საუკუნის ნაშრომსა და გიორგი მესამის სიგელში. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო.